ვერ დადგა ისეთი ამინდი რა. კარგად რო დაგათბოს. ცხელი ჩაის ამინდებია. თქვენთან არ ვიცი, მაგრამ ჩემთან დილას და საღამოს სრული გამყინვარებაა. როგორც კი მზის ორ სხივს დავინახავთ, დიდი აგრონომები ვით, გავრბივართ ეზოში, ხან ვრგავთ, ხან ვთესავთ და ვართ ასე. საღამოს კი შრომისგან დაღლილები გემრიელ ჩაის ვადუღებთ და რამე გემრიელ ცომელსაც მივეპარებით ხოლმე. ამჯერად ბებია ჩემის რეცეპტით მოვამზადებთ მინი კარტოფილის ღვეძელებს. სხვათა შორის ამ ღვეძელების გამო მიყვარდა მხოლოდ და მხოლოდ ბებია ჩემთან სტუმრობა, მაგრამ ეს შემდეგ იყო. ცომი არის ნაზი და უნივერსალური შეგიძლიათ ხაჭაპურზე გამოიყენოთ ან ნებისმიერ ღვეძელზე. შიგ თავსიც გემოვნებით შეურჩიეთ. ისევე როგორც ჩაი. აი მე მაგალითად ჰეილისის მწვანე ჟასმინის ჩაის ვანიჭებ უპირატესობას. ჩემს ქმარს შოტლანდიური ჩაი უყვარს ძალიან. ისე არ დამოვიწყდეთ რომ გითხრათ რომ აგროჰაბსა და გუდლში მუდმივად ფასდაკლებებია ივნისში ჰეილისის ბრენდზე, სხვათა შორის ხილის ჩაიც გამოვაყოლე, რა იცი და ზაფხული მოგვადგეს კარს. ხილის ჩაი მოვამზადოთ. გემრიელი, ცივი და ყინულით სავსე. მაგრამ ახლა ჩაი მოვათუხთუხოთ, გემრიელი ღვეზელი მივირთვეთ და დავისვენოთ.